ვერ გაუშვიცე. ბექა, რომ არ დამესვა ის კითხვა, რომელიც თქვენთვის არის საინტერესო და პირველ რიგში ძალიან ცოტად რო გვაქვს, ამიტომ სტრაფად უნდა დავსვა ყველა ის კითხვა, რომელიც მე ძალიან მომწონს ამ კონკრეტული შემთხვევისთვის. რა ასაკში მიხვდი ბექა, რომ უკვე გაიზარდე და გარკვეული პასუხისმგებლობა გაქვს? ვაჰ. არ მახსოვს. ეს ამას მე მგონი რაღაც კონკრეტულ დროს ეს კონკრეტულად ამ კონკრეტულ რაღაც გრძნობას და გააზრებას ვერ ხვდები რა. ალბათ ეს რაღაც პროცესი არის და რა ვიცი, მე პასუხისმგებლობები, გარკვეული პასუხისმგებლობები მე ძალიან დიდი ხანია მაქვს და ძალიან დიდი ხნის წინ დამეწყო, მაგრამ ეს პასუხისმგებლობები უფრო იზრდება და იზრდება და დარწმუნებული ვარ, უფრო გაიზრდება. და რაღაც კონკრეტული ასაკი არ მახსენდება ისე, რომ სადაც მივხვდი. ძა რაც უფრო ალბათ სერიოზულდებოდა და იზრდებოდა ეს კარიერული წინსვლები, უფრო და უფრო მემატებოდა ეს გზნობა, იმიტომ რომ დავარი პასუხისმგებლობა ის, რომ არ გაიცრო იმედი პირველ რიგში და მე არ გაუცრო სხვას იმედი, მაგალითად არ ვიცი, მსმენელს, ოჯახს, მასწავლებელს და ზოგადად მუსიკას და არა მარტო მუსიკაში, რა თქმა უნდა, ისედაც ზოგადად ცხოვრებაში აუცილებელი არის პასუხისმგებლობის შეგრძნება. ეს ზოგადად თუ არ გაქვს, ვერც მუსიკაში ვერ გექნება და ვერც ნებისმიერ განხში. ამბობენ რომ ყველაზე მადლიერიაო ბექაო, იმიტომ რომ არასოდეს არაფერი არავიწყდება. ეს უბრალოდ მინდოდა რომ მეთქვა და როცა განვლილ ცხოვრებაზე ფიქრობ, აი რა გაკვირვებს ყველაზე მეტად? რა მაკვირვებს? იმიტომ რომ შენ ცხოვრებაში ძალიან მოკლე დროში ძალიან ბევრი რამ მოხდა. ძა რა აღარ მეკვირს უკვე არაფერი ხოთ შორის. იმიტომ რომ გაუკვირებელი ვარ ძალიან ბევრ რაღაცას, მაგრამ ჩემ შესახებ თუ ლაპარაკობ. მაგრამ ძა რა აღარ მეკვირს უკვე არაფერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ემოციური მხარე ჩაქრა არანაირად პირიქით, უფრო და უფრო იზრდება და ვითარდება ეს ემოციური მხარე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გაკვირებით, არ ვიცი, წარმატებებს თუ გულისხმობთ, რა არის წინ? მიკვირს უბრალოდ არაფერი არ მიკვირს ხოთში. საერთოდ არაფერი აღარ მიკვირს, არც ხვისი და არც ჩემი. იმიტომ რომ დროსთან ერთად ყველაფერი ვითარდება და ჩვენ ისე დროში ვცხოვრობთ, ეხლა რომ ყოველდღიური ისეთი ზრდა მიდის და განვითარება, კიდე მუსიკალურად, კიდე არ ვიცი, ტექნოლოგიურად, კიდე საერთოდ ნებისმიერ სფეროში, რომ გასაკვირი აღარაფერი აღარ არის. ბექა, არის ბედნიერება ფულში? რაში? ფულში არის ბედნიერება. ფულში ბედნიერება? არა, კი, რა თქმა უნდა, როგორ არ არის ფულში ბედნიერება? ეხლა მარტო ფული თუ გაქვს პრიორიტეტად შენ ცხოვრებაში, არ ამგონია მაგის ბედნიერებას მიაღწიო, მაგრამ ფულით შეგიძლია აუცილებლად თუ ვიღაცის ბედნიერება, ვიღაც ბედნიერი გახადო. თუ მარტო ეს არის რაც მას აკლია, იმიტომ რომ თუ რაღაც ძალიან ბევრი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხებია, რაც სავარაუდოდ სამწუხაროდ საქართველოში უმეტეს წილად ხარობს ეს პრობლემა. ისე ვერ, რა თქმა უნდა, ისე, მაგრამ რაღაც მომენტში კი, როგორ არ ვიცი. აი ნიჩსა და იღბალს შორის რომ ირჩევდე, რომელს აირჩევდი? ნიჭი თუ იღბალი? ნიჭი თუ იღბალი? ესეა, ნიჭი იღბალია ჩემი აზრით. აჰა, გაერთიანე. შენს ცხოვრებაზე რო იღებდნენ ფილმს და ზუსტად ვიცი რომ გადაიღებენ, ვის უსურვებდი რეჟისორად? აი ვის ისურვებდი რომ ყოფილიყო რეჟისორი და ვის უნდა შეესრულებინა შენი როლი? აჰა, არ ვიცი. რეჟისორი ჩემ ცხოვრებაზე ვინ უნდა ყოფილიყო, არ ვიცი. ვინ გადაიღებდა ყველაზე კარგად? ყველაზე კარგად გადაიღებდა ალბათ, და აღარ გავიჭრები იქით, ალბათ ოთარიო სელეა. და მთავარი როლი? მთავარი როლი
არის მაგ პასუხისგებლობას ვერ მიცემ. კი ბატონო. რა უარესია მარცხის განცდა თუ წარუმატებლობის შიშით მოქმედებაზე საერთოდ უარის თქმა? მარცხის განცდა თუ? თუ წარუმატებლობის შიშით მოქმედებაზე საერთოდ უარის თქმა? მარცხის განცდა რა თქო. მეც ასეთი ვარ. გაქვს თუ არა საიდუმლო, რომელსაც ახლობლებსაც არ უმხელ? მაქვს თუ არა რა? საიდუმლო ისეთი, რომელსაც ახლობლებსაც არ უმხელ. აი ანისარეუბნები ვთქვა. არა. არ არსებობს ეგეთი. კარგი, რამ წამომცდა ახლა? პირველ რიგში მინდა ვიკითხო, რომ როგორია ოჯახური ცხოვრება? უკვე დიდი ხანია ოჯახი ყავს. კი. ძირ არის, ხო? ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, მაგრამ არაფერი რაღაც ისეთი განსაკუთრებული პასუხისგებლობა და რაღაც აი რო ამბობენ რომ შიში რო აი ცირ არის შენ უკვე ახლა ოჯახი ყავს და რაღაც ჩვენ ვართ ახალგაზრდები და დღემდე მგონია რომ ვარ შეყვარებული და მგონია რა ვარ მაგრამ და მე როგორც ის ძალიან გიწყობს ხელს. კი, რა თქმა უნდა. ხო, ну რა თქმა უნდა ეს ანუ ნომერ პირველი როგორ არის იცით? საძირკველია რა, იქ თუ ყველაფერი დაალაგებულია. საძირკველი თუ მყარი არის. ყველაფერი კარგად არის. და იქ თუ არის მშვიდად ყველაფერი. მერე უკვე რამდენი სართულიც გინდა დააშენე, ნებისმიერ სართულზე იქნება გარანტირებული და ზუსტად ეგრეა. ყველამაზე დახსნა. ბექა 2014 წლიდან ვიცი რომ ანუ დასვენებაზე უცნობობდი თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს გარშემო მსოფლიო ვარსკვლავებთან ერთად და კიდე საკითხავია ვინ არის იქ მსოფლიო ვარსკვლავი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა რომ რეცენზია წამიკითხავს მე ამ კონცერტთან დაკავშირებით და ბექამ ყველა დაჭრდილა, იყო ესეთი სათაურები და ძალიან ესე დროს ამაყია ყველა მე დარწმუნებული ვარ. არა მხოლოდ ქართველი, არამედ ის უცხოელი არტისტებიც, ვისაც შენთან შეხება ქონია ერთი კონცერტის კონკრეტულ მომენტში, ან ზოგადად. მე მაინტერესებს როგორ გადაიტანა ეს პერიოდი. რომ გაუჩერებლად მუშაობ და უცებ ყველაფერი გაჩერდა. ხო, ჩვენ კი არ მოგეცით საშუალება რომ დაგესვენა, მაგრამ აი შოკია რა, ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ხდება უკვე ცხოვრების წესად იქცა ეს ტური საერთოდ ეს მარტო მოგზაურობა და რაღაც ეს ვიზუალების დაგმაყოფილება არ არის რა, ეს არის ცხოვრების წესი, რომელიც ეს უკვე ჩვენ ერთი ოჯახი გავხდით, ეს ბენდის წევრები და სხვანაირი უკვე რა არის თერაპიას ავითარე რა, რაც არ უნდა ფორმაში არისო დაკურის მხრივ ტურის ბოლოს სტენლი კლარს ყოველ შემთხვევაში ესეთი პროგრამა აქვს, რომ აუცილებლად ფორმაში გაყენებს რა. ეს არის დაახლოებით არბენბილი გზე რომ დადგე, რაც ძალიან ჩქარი არის და ორი ოფშენი გაქვს, ან დააყვე და ან გადმოვარდები. ხო და ჯერჯერობით ყვებით და ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ გაგრძელდება დიდი ხანი, იმიტომ რომ მუსიკოსისთვის დაუკრელობა. მაგიტომაც ვარ ჩემი ქვეყნის ძალიან მადლიერი, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ახლა ეს ხდება აქ. რაც სხვაგან არა, არსად არ ხდება. ეგეთი რაღაცები, არც ფესტივალები, არც წესების დაცვას რა თქმა უნდა ეს მოითხოვს. ეგ კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ეს მიხარია ძალიან, იმიტომ რომ აქ ძალიან უფრთხილდებიან ამ მუსიკალურად იმდენად გაჭრელები ვართ უკვე ჩვენ ძალიან დიდი გენეტიკა ანუ გენეტიკური ისტორიის დეტალებს გულისხმობ ჩვენ საერთოდ ქართველები რომ მაინც ვახერხებთ რაღაცნაირად ანუ რაღაცას შეამცირებენ მაგალითად რაღაც 200 კაცი იყოს იქ, მაგრამ აინც მუსიკა მაინც შედგება. აინც ღერის საქართველოს. ბექა ამბობე რომ ცხოვრებაში ყველაფერი უნდა მოსინჯო. რას ვერ გაბედავ შენ თვითონ და რის მოსინჯვას ურჩევ სხვას? აა ეგეთი რაღაც არ არსებობს. აა რას ვერ გავბედავ? ხო, შენ ვერ გაბედავ და სხვას ურჩევ. იცი რა? ანუ ექსტრემალი ხარ ამ კუთხეში. არა, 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 არ ვარ ექსტრემალი, არანაირად. მაგრამ ვინც არის, ოდნავ მაინც კი, ნუ ურჩევ რაღაც ეს ამ ექსტრემალური განხრით,
ნებისმიერ არასდროს თვითონაც მოეწარება, მაგრამ ესე არის, მე რასაც ვერ გავსინჯავ, ვერ ურჩევ სხვას. ესე იგი, როგორ წარმოგედგინა საკუთარი თავი ბავშვობაში, მაინტერესებს და რამდენად გაამართლე ბავშვობის იმედები? ბავშვობაში მე წარმოგედგინა თავი არა, საერთოდ სხვანაირად წარმოგედგინა ჩემი თავი, ვიდრე ვარ. სხვა რაღაცები უფრო მიზიდავდა მაშინ და სხვა რაღაცები მაინტერესებდა. ეი, ნუ მუსიკა კი იყო სულ, მაგრამ ბავშვობას თუ გულისხმობთ 4-5 წლის ასაკში, წარმოედგინა რომ დაუკრავდი რაღაც რესტორანში. მეყოლებოდა ცოლი და ორი შვილი. მეტი არაფერი და ვიქნებოდი მთელი ცხოვრება საქართველოში. არც მიფიქრია სხვა ასულა. ხა რესტორნის მაგირო თო სოფლიოში გიცნობენ, ცოლი ყავს და ორი შვილიც იქნება. ერთ საათში რაიმე ახლის შესწავლის შესაძლებლობა რომ მქონდეს, რას ისწავლიდი? რაიმე ახლის? ერთ საათში? აჰა. ვისწავლიდი? ანუ კარგად ვისწავლიდი ერთ საათში? აჰა. ბასზე დაკვრას. აჰა, ნუ ხონია ესეთი სურვილიც. რაში დახარჯე პირველი ჰონორარი? ვახ. პირველი ჰონორარი არ მახსოვს, პირველი ჰონორარი როდის ქონდა. პირველი ჰონორარი დავხარჯე? აღარ მახსოვს. მე მგონი დეჩემო მიყიდა ციგნი თუ რაღაც. ну ვაჩუკე დედა ჩემს სულად თუ არ ჩდები. პირველი ეგრე იქნებოდა, იმიტომ რომ პირველი ჰონორარი ძალიან ძალიან ადრე იყო და აღარც მაგასახში მაგასახში ფული არ არის სამჯერ არანაირი. არის რაიმე ნივთი რომელშიც დახარჯული ფული ძალიან გენანება? რაც რაღაცა ისეთი იყიდე ხო და დაგენანა. არა, და სხვათა შორის აი გარი ჩემი მინუსი, იმიტომ რომ არასდროს მენანება ფული არა და არანაირ სისულელეებში, იმიტომ რომ უცებ მაქვს ეს რაღაცა ბიპოლარული დამოკიდებულება სურვილების მიმართ, რაღაც ნივთების შეძენის მიმართ და უცებ რაღაცა, მაგრამ ნუ არ მენანება. ნუ იმ მომენტში კარხასიაზე ხარ. იმ მომენტში ქონდა ბავშვობაში რაიმე ზედმეტ სახელი? ეი, ბასტის მეძახნა. აჰა. და მაინტერესებს ფილმი, წიგნი ან სიმღერა, რომელიც არასოდეს გბეზრდება? აჰ, ბევრია რა, იცი რა არის. ძალიან დიდი კავშირი აქვს ერთმანეთში ამას და რამოდენიმეა და ანუ კონკრეტულად ვერ ჩამოვთვლი ახლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ ჩამოსასულად ბევრია. ისეთი რომელიც არაზრდოს ან ბეზრდება, იმიტომ რომ ესე იგი სიმღერა მითხარი. სიმღერა? აჰა. მაგალითად ეს Stevie Wonder-ის Power Flow. მე ძალიან მიყვარს და დარწმუნებულია ჩვენს მსმენელს. რას ვერ ელევი, რისი დატოვება გიჭირს წარსულში? რა არის ისეთი? წარსულში რა არის? ვერასდროს ვერ ეს დატოვების გაჭირვების გრძნობაც არ მაქვს, იმიტომ რომ ვერც ვტოვებ. უბრალოდ იმას თუ გულისხმობ, რომ დავაბრუნებდი იმ დროს, ეს არის 2014-2015 წლები. ეს არის როცა ჩვენ დავიწყეთ ტურზე წასვლა ევროპაში და ეს იყო ჩემთვის ძალიან ახალი რამ და ყველას ბედნიერი ალბათ მაშინ ვიყავი და მაშინ გავიცანი ანაც. რას ელოდები მომავლისგან? მომავლისგან? არაფერს. მომავალი უნდა ელოდოს, მე მგონი ჩვენგან. მომავალი არის ერთი რაღაცა პროცესი, რაღაცა აღებული, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ. მომავლისგან თვითონ არ ფსარველი. კარგი, და ახალი ამბავი, რომელიც ჯერჯერობით არავინ არ იცის და სხვა გვარად დავსვი მე რეკლამის დროს კითხვა, რომ რაიმე ბიზნესი ხომ არ გინდა რომ დაიწყო თქო, იმიტომ რომ აი ხო ხედავ პანდემია იყო თქო და ნუ პრინციპში ახლაც რაღაც დონეზე გრძელდება ეს ყველაფერი, იმედია ყველაფერი კარგად იქნება და აი შემოსავლის წყარო რო გაიჩინო რაიმე ახალი თქო და ავტომატურად მივიღე პასუხი, ამიტომ გისმენბეკ. რა არის მუსიკა პირველ რიგში, ეს ჩემი ცხოვრების წესია, ეს არის ჩემი მოვალეობა, ყველაფერს თავი დავანებოთ. ეს არის ის რაღაცა, რაც მე ყველაზე ძალიან მიყვარს, ის იკეთებაც ეს პირველ რიგში და
რა თქმა უნდა შემოსავლის წყაროც ეს იქნება. მაგრამ სამომავლოდ ძალიან დიდი სიამოვნებით გავაკეთებდი ჩემს საკუთარ ღვინოს და ვაწარმოებდი ევროპაში. მაგრამ ამაზე ჯერ სერიოზულად არასდროს არ მიფიქრია, მაგრამ ისე სულ არის. სადღაც სულ ვფიქრობ. ალექილი სულ არის, კი. ალბომთან დაკავშირებითაც რომ მითხრა. ალბომი ხო, ალბომი ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზანი არის. და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი მეყოლება იქ წესით, მაგრამ რასაც არ ვიტყვი. ეს იქნება სიურპრიზი. და ეს ამ ალბომის ჩაწერა მოხდება სავარაუდოდ ნიუ-იორკში. ის მეგობრებთან ერთად. და ძალიან მაგარი special guest-ები გვაყოლება. აი ძალიან მაგარი. მაგრამ ამ special guest-ების ხარჯი არ იქნება ეს ალბომი მაგარი. ეს ალბომი ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანი არ გამომიშვია 2003 წლის მერე. და ეს იქნება ჩემი ახალი სიტყვა. ზოგადად ახალი სიტყვა იქნება თუ არა, მაგას შეაფასებენ და მე მეც რომ მოვიშვენ, მეც შევაფასებ მარტო სხვას არ უსმენ. საერთოდ კრიტიკოსები თავის შეფასებელი შენ ხარ. კი, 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 კი. მე მახსოვს მამა იყო და მაშინ უსმენ აუცილებლად და ვიღებ და მომწონს, მაგრამ ზოგადად ჯაზ კრიტიკოსები ესე როგორც ინსტრუმენტ. მე ამჯერა და დიდად პატივსაც აღწევ მაგ მიდგომას. თორე ჩვენ ყავს ძალიან ძალიან კარგი კრიტიკოსი, ცუდი სიტყვა, უბრალოდ მსმენელები და მწოდნელები, მაგალითად კახათოლორდავა და ნუ მოკლედ მაგალითად ჩემი მასწავლებელი ზურა რამიშვილი და არა მარტო. მაგრამ ზოგადად ჯაზის კრიტიკა, ზოგადად მუსიკის ან ალბომის გაკრიტიკებას, ვიცი რა, კი, მაგრამ უბრალოდ არაფერი არ ყრია ამაში რა. მაილს დევის არ აინტერესებდა ეს ხო. მე ვიღაც მაგალითად არასურად გაიგებს, იმიტომ რომ თითქოს მე ვადარებ მაილს დევის თავს, მაგრამ არ ვადარებ არანაირად. უბრალოდ მის სამხედველობას ამასთან დაკავშირებით ვიზიარებ ალბომს. და ეს ალბომი იქნება ყინულის გამჭრელი. ველოდებით ალბომს და კიდევ ერთხელ, როგორც ყოველთვის, ბექას უსურვებ უდიდეს წარმატებას, მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე ძალიან დიდი ხანია წარმატებულია და არც ჭირდება არანაირი სურვილები, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, როდესაც შენი ქვეყნის მოქალაქეებს ძალიან უყვარხარ, შენი იმედი აქვთ და ყოველთვის ფიქრობენ იმაზე, რომ აი რას იზავს ბექა კიდევ ახალს და გამორჩეულს. ძალიან დიდი მადლობა, მსმენელის სახელითაც გიხდი ამ დიდ მადლობას და 3 ოქტომბერს უკვე ხვდებით წინანდლის მამულში. მართლაც გამორჩეული კონცერტი გველოდება. ბექა, შენ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ხვდებით ერთმანეთს ხოლ შემოჯამებელი არტაფემით ზუსტად 16 საათზე. მადლობა, რომ გვისმენთ.